Sugdidis Sportis Federatsia kidev ert čempionats maspinzlobs. Čempionati amjerat krivši khalakis pirvelobaze tardeba da rogorc Sugdidis asove Photisa da Turketis mokrivebs ertad erti miznistvis akhvedrebs. Kakhden ghirseulebi da moipovon Lazikas tasi. Ეს არის პირველი პრეცედენტი, რადგან ჩვენ ზუგდიდმა უშუალო ძალიან დიდი საფუძველი ჩაუყარა რეგიონში კრივის განვითარებას და მე ხარია რომ ამხელა დიდი ყურადღება ეთმობა რეგიონში აი სპორტის პოპულარიზაციას და აქედან გამომდინარე ამიტომაც არის შემთხვევით არ არის რომ თურქეთის გუნდი ჩამოვიდა დღეს და ეს არის ის ასაკი ჭაბუკები რომლებსაც ჩვენ ძალიან დიდი მედეს ვამყარებთ. Ჩემპიონატი კრივში ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის ორგანიზებით იმართება. გამარჯვებულებს ადგილობრივი ხელისუფლების მიერ დაწესებული მედლებიც გადაეცემათ. ქალაქის პირველობა ტარდება სტუმრად ყავს თურქეთის მოკრივეები. სანახაობრივად ძალიან საინტერესო და აზარტულია მაყურებლისთვის. Ასე რომ ეს იქნება ყოველწლიურად ჩვენს ქალაქში. Დღევანდელი ორგანიზაციის ხელშემწყობები არის ადგილობრივი ხელისუფალნი. Municipalitetis წარმომადგენლები ისთვისაც დიდ მადლობას უხდით. Რეგიონში კრივის განვითარებას უკვე რამდენიმე წელია ჩაეყარა საფუძველი და ბევრი წარმატებული მოკრივეც გამოვლინდა.